და გამოშვების ბოლოს დავით ალადაშვილის კონცერტი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში ქართველმა პიანისტმა ჯულიარდის სკოლის წარმატებულმა მოსწავლემ დღეს სოლო კონცერტი გამართა. ეს კონცერტი სამინისტროს პროექტის ფარგლებში გაიმართა, რომელიც რეგიონების სხვადასხვა მუსიკალურ სასწავლებელში კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას ემსახურება. დავით ალადაშვილმა დღევანდელ კონცერტამდე საქართველოს თითქმის ყველა რეგიონი მოიარა და იქ მასტერკლასები ჩაატარა, გამართა რამდენიმე კონცერტიც. დღევანდელი ღონისძიებით კი პროექტის პირველი ნაწილი დასრულდა. კონცერტის შემდეგ პროექტში მონაწილე ყველა პიანისტს სიგელები დაუდგეს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენი ქვეყნისთვის და აქედან გამომდინარე ნამდვილად წარმატებულია, იმიტომ რომ მივეცით ჩვენ შანსი რეგიონებში ნიჭიერ ბავშვებს, რომ გაეცნონ ძალიან საინტერესო მუსიკოსებს. ამას მე მასტერკლასს ვერ დავარქვევ. ეს იყო შეხვედრა, ეს იყო ღია გაკვეთილები პრაქტიკულად თავის თანატოლებთან. ჩვენ მივავით სამ ქალაქში ვორქშოპების ჩასატარებლად, ეს იყო თელავი, რუსთავი, გორი. მანამდე მქონდა გამოცდილება, მყავს ნიუ-იორკშიც რამოდენიმე სტუდენტი, მაგრამ აქ მაინც სხვანაირი განწყობა იყო. თანაც ასენი იყვნენ პატარა ბავშვები, ქართველები და ძალიან სასიამოვნო იყო მათთან ურთიერთობა და მათთან მუშაობაც.